ჩვენ თან არც ღმერთი არც დაის მეცვა დაგლესოთ გაგახაროთ გაგაძლიეროთ გილოცავთ დღევანდელ დღეს დღეს არის ბარზიმი შეუსმელი ყველა წმინდა ღვთისმშობლის ღვთისმშობლის ხატის დღესასწაული წმინდა დიდმოწამე ირინასი და საღვთო წმინდა მოწამე საღვთო ქალწულისა ყველა ირინას ულოცავთ დაბადების იმსა ანგელოზის დღეს შეგვეციოს ხატი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ბარზიმი შეუსმელის ეს ხატი ბრძანდება თქვენისით მემთვალეობის სოლაში ჩავადმილების განსაკუთრებლად და ვერთმა განკურნოს ყველა მემთვალეობა სოლაში ინა ჩავადმილები და აცხოვნოს ამინ მეცვა აგვიშენოს განვისრულოს აი დღეს ხდება შუახევის ტაძრის გუმბათის ნახევარსფეროსებით დასხმა და ღმერთმა ბეტონის დასხმა ღმერთმა მშვიდობით გამისრულოს ეს ტაძარი სულთმოფენობის სახელობის და ღმერთმა გვიკურთხოს და ასევე ღმერთმა აღვაშენებინოს ქედაში ხიჭაურში ფურტიოში დიდაჭარაში და ხალხის ეპარქიაში. ამინ. დაზრები ასევე კალოთა ვერნებში და გამემრავლოს ვერმონოს და საუდროს ხალხის ეპარქიაში. მერთმა დაგლოსოს ჩვენ. კარგად იყავით. მერთმა მთელი ივერია, ნიკოპსიიდან დარუბანდამდე, ოსეთიდან არაგაცამდე, ლაზეთით და კაპადოკიით, მთავრობა, მხედრობა, მდევნთავრების ამდენობა. გამორჩილოს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორის. აი ეს არის მთავარი, რომ მთელი ერი ეკლესიაში მოვიდეს უწმინდესის მოსაკუთრებაში და ამას დედა ღვთისმშობელი გააკეთებს, აუცილებლად გააკეთებს, იმიტომ რომ საქართველო არის ყველა წმინდა ღვთისმშობლის სიუხვედრი და დედა ღვთისმშობელი საქართველოს დაიცავს, როგორც მან ბრძანა თვითონ, როგორც უფალ მაღუთქვა დედა ღვთისმშობელს რომ ივერიას ვერავინ ვერ მოერევა თქვენ კარგად მოიხსენებათ რომ უფალმა აუთქვა აბრაამს და ისააკს და იაკობს და აღასრულა მიხათ იმისა რომ ებრაელები ბევრს სოდავდნენ აღასრულა დედამიწაზე მოიყვანა მესია განკაცდა თვითონ და ხორციელად მოევლინა კაცობრიობას აბრაამის ისააკის და იაკობის და დავითის წინასწარმეტყველის შთამომავლობაში და თქვენ ისიც რომ საქართველო არის დავითის წინასწარმეტყველის შთამომავლების სამეფო, ანუ ქრისტეს სამეფო, იმიტომ რომ დავითის ტახტი გადაეცა ქრისტე მაცხოვარს და თუ კი უფალმა ეს ხო ფაქტია და თემა სამყარო მისის შეასრულა ართმა აბრაამის, ისააკის და იაკობის მიმართმიცემული მიხედვით იმისა, რომ მიხედვით იმისა, რომ ებრაელები ბევრს სოდავდნენ, მით უმეტეს შეუსრულებს ართმას ქართველ ხალხს, რომელიც მან დედა ღვთისმშობელს აუთქვა, რომ ამას ვერავინ ვერ ძლეყოფა და ივერია იქნება გამწკინებული და ჩაბარდება უფალს გამწკინებული. იმიტომ რომ დედა ღვთისა არა მარტო აბრაამზე, ისააკზე და იაკობზე მეტი, არამედ თვით სერაფიმებს და ქერუბიმებსაც. რამდენათაც მეტია დედა ღვთისმშობელი აბრაამზე, იაკობზე და ისააკზე, ამდენად მეტია აი მართვის მნიშვნელობა, რომელიც მან დედა ღვთისმშობელს აღუთქვა მაცხოვარმა ჩვენმა, აი მართვაზე, რომელიც უფალმა დედა მაცხოვარმა ჩვენმა აღუთქვა აბრაამს, ისააკს და იაკობს. ერთიდან მოდის აღთქმა და დედა ღვთისმშობლის მიმართ აღთქმა, ეს არის აღმატებული ყოველივეს. ამიტომ ივერია გაძლიერდება, გამწყინდება, გადარჩება ივერია. და ამიტომ აი ჩვენ ვევედრებით უფალს, რომ მოიყვანოს გონზე, აპატიოს ყველა ცოდვები იმ ხალხს, მუშეურას ხავს იმათ ამ ცოდვებს, როგორც წმინდა სტეფანე პირველმოწამე ამბობდა, როცა მას ქოლავდნენ, რომლებიც იმ ხალხს მუშეურას ხავს ცოდვებს, რომლებიც დღეს საქართველოს თვითონაც არ იციან, როგორც უფალი გზანებს უფალო, მიუტევი ამათო თავის ეთარსება, მომას ეუბნება. რამეთ არ იციან დასაკეთებენ. არ იციან. აი ესე იმ ხალხს, რომლებმაც არ იციან დასაკეთებენ და
აი თქვენ იცით გუშინი ყოს თუ გუშინცი მათ აი ამ 15-მა პარტიამ დადო ასე ვთქვათ რაღაც ხელშეკრულება რომ ლეგეტები ანუ სოდომისტების ჰომოსექსუალების პიდარასტების ასე ვთქვათ მიცემენ უფლებას რომ მათ იმათმა პარადები გამართონ და ახალისონ ეს სოდვა და გარყვნება შეადგინონ სრულად საქართველოს ღმერთმა მიუტევოს მათ ეს სოდვა და ღმერთმა არა მარტო მიუტევოს მოატრიალოს ისინი დედა ეკლესიაში მოიყვანოს ისინი იმიტომ რომ ეს არის ღალატის უკიდურესი ფორმა საკუთარი ქვეყნის და სამშობლოს ღალატის და ღვთის ღალატის უკიდურესი ფორმა თუ რამე ღალატი არსებობდა საქართველოს მიმართ ჩვენ ერში და ჩვენ გვყავდა ესეთი სამწუხაროდ მოღალატეები როგორიც იყო შადიმან ბარათაშვილი სერგო ორჯონიკიძე რა ქვია ეს ნოე ჟორდანია და ეს ბოდიში ბანდა რომლებმაც საქართველოს ძალიან ცივი საქმეები გაუკეთეს აი ამაზე საშინელი და უარესი მოღალატეები არიან ისინი ვინც აი ამ ხელშეკრულებას ხელი მოაწერა იმიტომ რომ ჯალალედინი მტერი იყო შემოვიდა საქართველოში და 100,000 კაცი მოკლა მაგრამ თბილისში მაგრამ ის ხალხი წმინდანები გახდა კაცს თურქები შემოდიოდნენ საქართველოში და ხოცავდნენ აჭარაში ტაოპლარჯეთში ლაზეში და დანარჩენ საქართველოში ხალხს არა ისინი წმინდანები ხდებოდნენ ამათ კიდე უნდათ რომ ჯოჯოხეთში გაუშვან ქართველები იმიტომ რომ სოდომიზაცია ნიშნავს ჯოჯოხეთს აი საერთოდ ეუბნები ესე იგი ესენი არა მარტო ხორციელად არამედ სულიერად გუპავენ ქართველ ხალხს ამიტომ ეს ყველანაირი ღალატზე უარესია ნებისმიერ მოღალატეზე უარესი მოღალატეობაა ეს ამიტომ ვერთმა უხედოთ თვალები ის 15 პარტია იცი თქვენ ესენი ვინ არიან ეგრეთ წოდებული ნაციონალური მოძრაობა ევროპული საქართველო სტრატეგია აღმაშენებელი თანაც რა სახელს არქმევენ აღმაშენებელს კაცო რუის უბნისის კრება მაინც არ დავითხავთ როგორ შეაჩვენებს დავით აღმაშენებელი და მაშინდელი საუკუნეს იუკრება სოდომიზაციას ეს მაინც არიცია რისთვის წირავენ თავიანთ შვილებს და კიდე გირჩი ნუ გირჩა ლაპარაკი ზედმეტი ახლა ეს რა ვიცი ახლა ჭკუა გამოცული ხალხის ერთობა არა აი ეს არის და დანარჩენი ვინც არიან ეს არის სამარცხვინო საქციელი ყოლად უღირსი მათ უნდა იცოდნენ რომ თუ ისინი არ მოიქცევიან და არ შეევედრებიან უფალს მათი ამ საშინელი ცოდვის პატიებას საქართველოს მომავალი მათ ქართველი ხალხის მომავალი მათ დაწყევლის შეაჩვენებს და მათი სახელი შენება იქნება აი ყველანაირ მოღალატეზე უარესი საშინელი საზიზღარი სახელის შენება ას უნდა იცოდნენ მათ აგ ორი აზრი არ არის სოდომიზაცია ისეთი ცოდვა რომლისთვისაც წარღვნა მოხდა პირველი ნოეს დროს წაიღნა მთელი კაცობრიობა სოდომიზაცია ისეთი ცოდვა რომლისთვისაც უფალმა ცეცხლით წუნწუბით გოგირდის წუნწუბით გაანადგურა სოდომი გომორი და ის ქალაქები რომლებიც ამ ცოდვაში იყვნენ ჩადგმული ამიტომ აი რამდენად ტკივნეულია ეს რომ ეს ხალხი ეს გზადაბნეული ხალხი ეს ჭკუიდან გადამწყარი ხალხი ასეთ რამეს არ ისთვის ხელისუფლებისთვის რომ ვიდომ ხელისუფლებას მოვიდა მე არ მინდა რომ დავიჯერო რომ ისინი ამ ცოდვის მიმდევრები არიან არ მინდა რომ დავიჯერო ეს ნუ იყოფინ ეს უბრალოდ მე ვფიქრობ რომ მათ იმდენად დიდი ნება აქვს ეშმაკისგან აღზრული ხელისუფლების რომ ყველაფერს ხელს აწერენ ოღონ ხელისუფლებაში მოვიდა. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ იმათ იმედი აქვს იმ ხალხის, რომლებიც ამ ცოდვას, სოდომიზაციის ცოდვას აქეზებენ მთელ მსოფლიოში და მთელ საქართველოში, მათ შორის აგერ ვხედავ ჩვენ. ვინ არიან ესენი? აგერ ვხედავ ჩვენ ვინ არიან? გამოაქვეყნეს თავიანთი მოწოდება ამერიკის, ელჩის, გერმანიის, საფრანგეთის, ინგლისის, რა ვიცი, უამრავი და 20-მეტი ქვეყნის ელჩმა გამოაქვეყნა გაეროს ევროკავშირის წარმომადგენლებმა და ამდენ მელჩებმა თქვეს რომ როგორო გასო ეხლა საქართველო უნდა იყოს სოდომიზაციის ცოდვაში გახლართული და ასე თქვა ჩატრეულიო
Ვინ არიან ისინი? ვინა კეთილი წოფელები? არა. ისინი არიან მტრები ქართველი ხალხის. აქ ორი აზრი არ არსებობს. მოსისხლე მტრები. იმიტომ რომ თემურლენგს არ გაუკეთებია საქართველოს ომას განადგურა და ამოწყვიტა უამრავი ქართველი. ის ქართველების წინანები არიან. ამათ უნდათ როგორც სული, ისე ხორცით განადგურონ ქართველი ხალხი. ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ. ამიტომ ეხლა იტყვია ზოგი შეიძლება თქვა რატო ლაპარაკობ მე უფრო მაგას როგორც. რო რას გია რატო ლაპარაკობ კაცო? რატო ეხლა შენ რატო ლაპარაკობ ეხლა? შენ თქვი რომ ეს სოდვა ცუდიაო და ნუ იტყვი მხალს ვინ არიან ესენ ვინც ამას გვაცალებსო. რას გია კაცო? შენ დაგიჯერო თუ პავლე მოციქულს დაუჯერო. პავლე მოციქულს რომელიც ამბობს ნუ შეეყოფი საქმეთ ნუ შეეყოფით საქმეთა მათ უნდა ყოფოთ ბნელისათა. არამედ უფრო ის ამხილებდით მათო. რამე თუ რომელი იგი მათ მიერ იქნების ბნელსაშინაო დაფარულშიო საძაგელა სიტყვაცაო. ამიტომ ჩვენ მე პირადად როგორც დემთავარი როგორც ქართველი რიგითი ბრალს ვდებ აი მე საერთოებს ამერიკის ინგლისის საფრანგეთის გერმანიის რომლებიც ქართველ ხალხს მოუწოდებენ აი ამ სოდომ გომორის სოდვაში ჩაფლვას და ჯოჯოხეთში წასვლას. აი ეს არის მათ ბრალს ვდებ მაშინ რომ ისინი არიან მტრები საქართველოს. ასე უნდა ვიცოდეთ ჩვენ. აქ ორი აზრი არ არსებობს. და თუ ჩვენ ვართ სასულო პირები, ეს ხმამაღლა უნდა ითქვას. ხმამაღლა, რომ ჩვენი ერი არ დაიღუპოს. მერთვადაგლოცო ჩვილებო. გაგახაროთ, გაგაძლიეროთ. დაიცვას ზედავთიშობელმა. სულია საქართველო. ანტიქრისტე ვერ იბატონებს საქართველოში. ტყვილია ვერ იბატონებს. ძალიან ცუდად არის მაგათი მცდელობა, მაგათი ვირეშმაკობა. რომ უნდა საქართველოში ეს გათახსირება დანერგონ, მაგრამ ვერ მოესწრებიან მაგას. ცოცხალარს უფალი ღმერთი ჩვენი. ცოცხალარს უფალი ღმერთი ჩვენი და დედაღვთისმშობელი პატრონობს სულიერ საქართველოს. დაიცვას და დაიფალოს, დაიფაროს დედიკონა დედაღვთისმშობელმა სულიერ საქართველოს და გადაარჩინოს. ამინ. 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 მერთვადაგლოცოთ, გაგაცვლიეროთ, გაგახაროთ და უძვიდეს ილია მეორე კარგად მიყოფოს უფალმა და ჯამთელა და დაიცვას და დაიფაროს ყოველთა ხილულ და უხილავთა მტერთაგან და საქართველო დაიცვას და დაიფაროს და ყველა იმ ხალხ ყველა ის ხალხი რომლებიც დღეს საქართველოს ღალატის ამ ტროფის გზაზე არიან მოაქციოს ისინი დედაღვთისმშობელმა მტერი მოყვარედ გიქციოს გამოაფხიზლოს ისინი და სულიერი ცხოვრება ეკლესიური ცხოვრება მისცეს მათ. ამინ ამინ ამინ. მერთვადაგლოცო შვილებო და გაგახარო და გაგაზრდიო. ამინ ამინ ამინ.